საჯარი მოზე კვლავ ტომარაძია ერთ-ერთი ყველაზე აქტიური კალათბურთელი შეხვედრის მეორე ნახევარში იგი ძალიან ხშირადაა საჯარი მოზე მისი ნადავლი უკვე 11 გულა ეს არ არის მისთვის ურიგოს შედეგი თუ მივიღეთ ხედველობაში რომ მოედაზე საკმო მცირე დროს დაყოფს ხოლმე 12 გულა 12 გულა და სხვაობა 8 გულა 48 წამი ეს გასაგებია ახლა ეს ტაქტიკური ჩანაფიქრი მე მგონი ამას ჩაფიქრებას არ ჭირდება საჭიროა ჯარიმების მიღება იქნებ ნედოქებ ვერ გამოიყენოს ორი საჯარიმო ფორცნა შემდეგ შენ ჩააგდო სამკულიანი მე ისევ ჯარიმა ისევ ველოდები მეტოქის ჯარიმების ფორცნის შედეგიანობას უბრალოდ შედეგობას და ისევ სამიანი მაგრამ ამას ხო სამიანიც ჩამგდები ჭირდება არადა აი ასეთი სასაულებრივი მომენტები შემგურე ჩვენ არერთხელ ყოფილვარ ამას წინათ ევროლიგის მატჩი როდესაც წააგო თამაში ვალენსიასთან ოლიმპია საბანოვიჩმა წამიდა 3 მეათედი იყო დარჩენილი და საბანოვიჩმა სწორედ ამ დროს ჩააგდო სამქულიანი და თავის გუნდს ვალენსიას მოაგებინა აქ კი არ მიდის სამქულიანები ვერც ორქულიანმა ვერ პოვა ყორცნამ ადგილი კალაჩი ბურთმა უფრო სწორედ ვერ პოვა ადგილი კალაჩი და ლაფანაშვილი ჯარიმდება საჯარიმოზე საყვარელიზე 94-94 მატჩი მოგებულია რა თქმა უნდა არმიელებს დღევანდელ თამაში ეს 10 ქულიანი უპირატესობა ჰქონდათ მეოთხე წუთზე ანგარიში იყო 13-3 მე ხაზი გავუსვი იმას რომ აი ეს დასაწყისი აღმოჩნდა გადამწყვეტი გადამწყვეტი ამ მატჩის ბედისა შინაგან საქმეთა სამინისტროს შემადგენლობაში დავით დეკანოიძე შემოდის ყველაზე ახალგაზრდა კალათბურთელი 91 წელსაა დაბადებული ну რა თქმა უნდა დეკანოიძე ვერაფერს ვერ მოახდენს ამ დარჩენილ წამებში უბრალოდ მას ეს თამაში ჩაეთვლება და ვინ იცის იქნებ ბურთი ჩააგდოს მინაშვილი ჯარიმა ისევ არმიელები ისვრიან 94-94 კიდევ ერთხელ სტრაფად გადავალოთ თვალი მატჩის ველობას კიდევ ერთხელ აღვნიშნოთ რომ სადავეებს პირველივე წუთებზე დაეუფლა არმის საკლუბო გუნდი სწორედ პირველი წუთებიდან მოყოლებული შესასწრებს ცდილობდა ანგარიში სწავლობის შემცირებას ერთხელ ეს მოახერხა როდესაც თვარწები ორქულამდე დაიყვანა თუ საყაი მოიყო ანგარიში ნუ ყოველ შემთხვევაში შეიძლება მე გამორჩა მაგრამ იყო ასეთი მომენტი ერთხელ შემდეგ კი მხოლოდ და მხოლოდ სასაულის იმედად იყვნენ შესასწრებს გუნდის წევრები რომლებაც ურიგოთ არ ითამაშეს მაგრამ დღეს არმიელები უკეთესნი იყვნენ ეს არის პირველი წრის შეხვედრა ბორიგის შეხვედრა მე მგონი ევროპის არცერთ ქვეყანაში როდესაც მიმდინარეობს ქვეყნის ჩემპიონატის მატჩი ამდენი მაყურებელი არცერთ თამაშს არ ესწრება და თან 1 საათით ადრე იყო გადატენილი გადაჭედილი ჩვენი ულამაზესი სპორტის სასახლე რომლის ხელმძღვანელობას კიდევ ერთხელ თემურ უგულავას თამადობთ მადლობა გადაუხადოთ მადლობა გადაუხადოთ და მადლობთ შინაგან საქმეთა სამინისტროს ხელმძღვანელებო კლუბის გუნდის ამ დაწესებულების თავდაცვის სამინისტროს ხელმძღვანელებო რომ ვაჩუქეთ აი ასეთი მატჩი ვაჩუქეთ ასეთი 2 საათი თელ საქართველოს და მრავალ ქვეყანას სადაც ყავს დღეს მაყურებელი მე იმედი მაქვს რომ როგორც გეგეჩკორმა განაცხადა როგორც ასევე არმიის კლუბის ხელმძღვანელებმა გადმომცეს როგორც ბესიკ ბერულაშვილმა განაცხადა მომავალში ამდენი მაყურებელი იქნება მომავალში და წარმოიდგინეთ პლეიოფების მატჩები წარმოიდგინეთ რა მდგომარეობა იქნება სპორტის სასახლეში და კიდევ ერთხელ მინდა შევნიშნო რომ როცა თვალი გადავავლეთ ამ მატჩის დაწყების წინ და ძალოვანი სტრუქტურის ყველა წარმომადგენელი იჯდა ტრიბუნაზე როგორც გულშემატკივარი კომაგი მაყურებელი მაშინ თქვით ვინ დაიცავს წესრიგს და ვითხრეს წესრიგს იცავს დაცვის სამსახური რომლის სახელი მგლები გახლავთ მოკლედ ყველაფერი კარგად დასრულდა მართალია შინაგან საქმე